საპრეზიდენტო არჩევნებამდე 60 დღით ადრე ქვეყანაში წინასაარჩევნო კამპანია დაიწყო. რასაკითხებზე იმსჯელეს მუნიციპალიტეტის საკრებულოს რიგარეშე სხდომის მონაწილე დეპუტატებმა დეტალების სპექტრში. არჩევნებამდე 60 დღით ადრე წინასაარჩევნო კამპანია აგიტაცია ოფიციალურად დაიწყო. შესაბამისად ამ დროიდან ძალაში შევიდა ის წესები, სტანდარტები და შეზღუდვები, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში პოლიტიკური პარტიების კანდიდატების, საჯარო მოხელეების, ადგილობრივი თვითმმართველობების, პოლიტიკური თანამდებობის პირებისა და მედიისთვის არის დადგენილი. წინასაარჩევნო კამპანიის დაწყების მომენტიდან პოლიტიკური პარტიები, საარჩევნო სუბიექტების კანდიდატები თანასწორი უფლებით სარგებლობენ და თანაბარი ვალდებულებები აკისრიათ. მათ უფლება აქვთ დაამზადონ წინასაარჩევნო მოწოდებები, განცხადებები, წარწერები, ფურცლები, ფოტომასალები და სხვა. აკრძალულია მათი გავრცელებისთვის ხელის შეშლა და ჩამორთმევა. წინასაარჩევნო კამპანიის პერიოდში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები ვალდებულები არიან ხელი შეუწყონ პოლიტიკურ პარტიებს და საარჩევნო სუბიექტებს ამომრჩევლებთან შეხვედრების, საჯარო დებატების და დისკუსიების, შეკრებებისა და მანიფესტაციების ორგანიზებაში და უზრუნველყონ ამ ღონისძიებების უსაფრთხოება. ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოები ასევე ვალდებულები არიან წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებიდან 5 დღის ვადაში იმ შენობა ნაგებობების ნუსხას შეადგინონ, სადაც შესაძლებელია წინასაარჩევნო კამპანია ჩატარდეს და გადასცენ ის საოლქო საარჩევნო კომისიას. აკრძალულია წინასაარჩევნო კამპანიის ჩატარება შემდეგი დაწესებულებების შენობებში: საქართველოს აღმასრულებელი ხელისუფლების დაწესებულებებში, სასამართლოებსა და სამხედრო ნაწილებში. საგულისხმოა, რომ გასულ წელს პარლამენტის მიერ საარჩევნო კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებებით საარჩევნო კოდექსში პირდაპირ ჩაიწერა, რომ წინასაარჩევნო კამპანია აგიტაცია კენჭისყრის დღემდე 60 დღით ადრე უნდა დაიწყოს. მანამდე კი მოქმედებდა კანონი, რომლის მიხედვითაც წინასაარჩევნო კამპანია და მასთან დაკავშირებული პროცედურები არჩევნების დანიშნვის თაობაზე გამოცხადებული სამართლებრივი აქტის გამოქვეყნებისთანავე იწყებოდა. 2018 წლის 28 ოქტომბრის საპრეზიდენტო არჩევნები ბოლო არჩევნებია, როცა ქვეყანას პირდაპირი წესით არჩეული სახელმწიფოს მეთაური ეყოლება. ზესაფონის მუნიციპალიტეტის 2018 წლის 28 აგვისტოს მოახდინეთ რიგარეშე სხდომის მოწვევა, რადგანაც 29 აგვისტოდან, ვინაიდან საარჩევნო პერიოდი იწყება, ეკეთება ხაზინა და სხვა ცვლილებას ვერ გავაკეთებდით ორი თვის განმავლობაში. წინასაარჩევნო კამპანია აგიტაციის ოფიციალურ დაწყებამდე რამდენიმე დღით ადრე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატები რიგარეშე სხდომაზე შეიკრიბნენ, რათა მორიგი საბიუჯეტო ცვლილება განეხორციელებინათ. საკითხი ეხება რეგიონალური განვითარების ფონდიდან ადგილობრივი თვითმმართველი ერთეულებისთვის თანხის დამატებით გამოყოფას. მისი მიხედვით ზესტაფონის მუნიციპალიტეტს დამატებით გამოეყო 366,000 ლარზე მეტი. აღნიშნული თანხით კი გაზრდას ექვემდებარება ბიუჯეტის როგორც საშემოსავლო, ასევე საგასავლო ნაწილს. ეს მოცემულობა რიგი ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების საშუალებას იძლევა. აღსანიშნავია ასევე, რომ მუნიციპალიტეტში გამოცხადებული ტენდერების შედეგად შეიქმნა გარკვეული ეკონომია, რაც სამ ადმინისტრაციულ ერთეულში მცირე მასშტაბიანი ინფრასტრუქტურული პროექტის რეალიზების საფუძველი გახდება. ცვლილება შეეხებოდა საქართველოს მთავრობის დადგენილებას 17 აგვისტოს 1621 განკარგულებით რეგიონალური განვითარების ფონდის მიერ გამოყოფილი თანხიდან დაგვემატა მთლიანად 385,904 ლარი. პროექტები არის ზესტაფონში სუხანსაბა ქუჩის რეაბილიტაციაზე გამოყოფილი თანხა 130,056 ლარი, გამსახურდიას ქუჩის და პირველი შესახვევის რეაბილიტაციაზე 136,614 ლარი, ფიროსმანის ქუჩის მეორე ციხის რეაბილიტაციაზე 99,927 ლარი. ადგილობრივი ბიუჯეტით განხორციელებული პროექტებიდან მიიღეთ ეკონომია 900,000 ლარი, რომელიც გადანაწილებული იქნა მუნიციპალიტეტებში, კერძოდ კვალიჩი, ცხრაწყაროს, სანახშირე და ციფლავაკის უბნებში წყლის სისტემის მოსაწესრიგებლად, მასალების შესასყიდლად.
ხსენებული ცვლილებებიდან გამომდინარე ზესტაფონის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის მოცულობამ შეადგინა 18.792.000 ლარზე მეტი. Პირველ კლასში გაკვეთილის დაწყებიდან 15 წუთის შემდეგ ბავშვების ფიზიკური აქტივობა სავალდებულო ხდება. Პირველ კლასში აუცილებელია გაკვეთილის დაწყებიდან 15 წუთის შემდეგ მასწავლებელმა ბავშვები ფიზიკური აქტივობით გაავარჯიშოს, რადგან პირველ კლასელებს განსაკუთრებით უჭირთ დიდხანს ერთ ადგილას ჯდომა. Ამიტომ მათთვის განსხვავებული ფორმის აქტივობების შეთავაზება აუცილებელია. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუსთან ინტერვიუში განაცხადა საქართველოს განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის სამინისტროს ზოგადი განათლების მართვისა და განვითარების დეპარტამენტის უფროსმა მარიამ ჩიქობავამ. ასევე ცნობილია, რომ გაკვეთილების ხანგრძლიობა შემცირდება. საჯარო სკოლაში მე-12 კლასებში გაკვეთილების ხანგრძლიობა 45 წუთი იქნება. პირველ კლასში გაკვეთილის ხანგრძლიობა 35 წუთით განისაზღვრა. მეორე კლასელ მოსწავლეებს გაკვეთილზე ჯდომა 40 წუთის განმავლობაში მოუწევთ. Გაკვეთილების ხანგრძლიობასთან დაკავშირებით შესაძლებელია დაშვებული იქნეს გამონაკლისი, როდესაც სკოლამ შესაძლოა ხანმოკლე ვადით შეცვალოს გაკვეთილების ხანგრძლიობას შემდეგ შემთხვევებში. Იცვლება შეფასების სისტემაც. მეხუთე კლასის პირველ სემესტრში მოსწავლეები არ შეფასდებიან ქულებით. ამასთან მასწავლებლებს აღარ მოუწევთ საშინაო დავალებების შეფასება. ისინი ორიენტირებული იქნებიან განმავითარებელ შეფასებაზე. განათლების სამინისტროში არ გამორიცხავენ, რომ ზოგიერთ სკოლაში ორ კლას ერთი დამრიგებელი ჰყავდეს.